ჩოხით. მებრძოლი ხაშურიდან. საბა გელაშვილი. ასაკი 17 წელი. სიმაღლე 180 სანტიმეტრი. წონა 102 კილოგრამი. საბრძოლო სტილი კიკბოქსინგი. კლუბი მგლები. მებრძოლი თბილისიდან გუგა მოსიძე. ასაკი 18 წელი, სიმაღლე 192 სანტიმეტრი. წონა 108 კილოგრამი. კლუბი მემეტე. უმძიმესი წონა. კი ბატონო. საბა გელაშვილი გუგა მოსიძე წინააღმდეგ. საბა ნამყოფია კრიობაზე. კი, ერთი ჩხუბი ჩაატარა უკვე. კი ბატონო, აი გუგას კი დებიუტი აქვს ამ შემთხვევაში. Ну, хედავთ ხო ხოვობაში გამარჯვებას. ძალიან უცებ მოხდა ამ ზოლის ხო. ჩანიშვა, იმიტომ ამოვარდა მებრძოლები ტრამვის და ტორსები გუგა სხვა მეტოქე ხავდა ხო იდეაში? აა, ორი საერთოდ არ იყო ეს ბრძოლა და ისე ჩაჯდა უცებ. Не дайцо. Гугам, თუმცა პასუხი არ გასაბამაც. ოკეი. ხო, 192-ია გუგას სიმაღლე, 180 საბასი იგზნობა, ხო, ისე რაც განსხვავება რამ ხელ არის გაპარიტებში. საბას მიზანი დიდი ალბათობით იქნება რომ დისტანციაში უმციროს და მე კარგად გაუტარა კიდე ლოუკიკი. ხო, და ახლოს მიიყვანოს შედარებით კუთხესთან თქვათ იგივე. ო აქ გუგაც კარგად გადავიდა უკვე შეტევაზე. მუხლით საკმაოდ ძიმედ მიიღო საბა. კიდევ ერთი მუხლი. მუხლები. აბა, ჩენე მუშა. კი, აშკარად ძიმედ არქმა მიიღო. მე გონი უხერხულად გულასაც მოხდა, კი ბატონო, ხო, ამის გამო. აბდერიმე წამით გაჩერდება, კი ბატონო. გარდა იმისა, რომ თქვათ, მემეტედან არის გუგა 18 წლისაა მხოლოდ და მხოლოდ. კი, დიდი ხანი არა, რაც ვარჯიში დაიწყო, ერთი წელი იქნება ალბათ. აჰა. ის ალბათ 17 წლის არის კლუბი მგლებიდან გაახლავთ ეს მებრძოლი. ოჰო. ოკეი, კი. საკმაოდ მძიმეთან. გუგა იყო რაგბისტი, სანამ გადმოვიდა საბრძოლო ხელოვნებებზე, თამაშობდა რაგბის, შეიცვალა სპორტი და დაიწყო კრივი, მემეი. კიდევ ერთი კარგი სერია მისგან. ხო, იგივე ახალ ზელანდიაში არის ხოლმე ასეთი მაგალითები, რომ თქვათ, რაგბე პარალელურად კრივშიც არის ხოლმე. ხო, ხანდახან პირიქით გადადიან. ხანდახან პირიქით გადადიან, ხო. აი ზოგი ვებძოლასთან რა ასოცირდება? თითქოს საბა კონტრშეტევებზე აწყობილი, რაც ასეთი შტაბიშელება მრჩება, ანუ უბრალოდ გუგა არაკეთებინებს. ვერ უახლოვდება, უჭირს მიახლოვება, თუმცა თუ წინ არ წავიდა, რა თქმა უნდა, ვერ მიო 12 სანტიმეტრია განსხვავება. ხო. ხელების სიგრძე ბევრად გრძელია გუგას, ანუ და უნდა შევიდეს ახლოს გელაშვილი. ცოტა დაიღალა ორივე მებრძოლი. გამოსტრება.
ისეთი არა აქვს ჯერჯერობით და ჩვენ ნერვიულობენ ცოტას. ხო, არ დაგვაწესოს რომ ძალიან პატარები არიან, ძალიან პატარები არიან ასაკით. მონაწილეობანდი ახ. აი ხა, სადა მარჯვენა ოვერჰენდის სტარტმა. საბა, თუმცა. ო, დაყოჩი მეაყოლა. პირველი რაუნდიც დასრულდა ამასობაში. კი ბატონო, დასრულდა პირველი რაუნდი. ხო, ქულებით ალბათ მაინც გუგა, ხო, იმიტომ რომ ფაქტობრივად საბას ნორმალური შეტევა არ ქონია ეს როგორც ასეთი. დაგეთანხმები, გიორგი. ჩემი აზრით გუგა მოიგო ეს. ნუ ნახოთ რას გადაწყდა ეს. ჯერები, მაგრამ ხო, თუმცა ეს ისეთი წონაა, რომ ხო იცი, ნათქვამია, ერთი დარტყმა და შეიძლება ბოლო იყოს. ხო, ყველაფერი დამთავრდა. ძალიან სახიფათო წონაა ამხრივ. 100 კილო. პრინციპში აი როგორც მწვრთნელი რო თქვა, ხო, აი 80-ის მერე უკვე ყველა წონა ძალიან მძიმეა რეალურად. ანუ 80-90 კილოგრამები ძალიან ძლიერად ურტყამენ. აი კრივშიც ხო, 81 კილო ვინც არის, 90 და მინიმუმ იკლებენ და უკვე წარმოიდგინეთ, როგორი სიმძლავრე მოდის, ხო, მისგან. აბა მეორე რაუნდს ველით ახლა საბა გელაშვილი გუგა მოსიძის წინააღმდეგ. მეწო მეორე რაუნდი. ლოგიკით გახსნა აქ გელაშვილმა. ო, ლამაზი იყო, ლამაზი იყო ნამდვილად. ნატალია მიზანს ვერ მიაღწია ვერც ერთმა, მაგრამ ეს ეფექტური ეპიზოდი იყო და უპასუხა. აქტიური სერია იყო გუგასგან, საკმაოდ მძიმე. მე გაჩვენებდა, მე მგონი კეფაში მომხვდაო, ხო, საბა და ეს ეს უკვე ტრადიცია დიქცა, ხო, მოსიძისგან ხილის კომბინაციას ყოველთვის აღოლებს ხოლმე მუხლს. ძირითად შემთხვევაში. დაიხარენ ორივე მებრძოლი. კი, ტემპი დავარდა აშკარად. ჩემი ასე ემოციების ბრალიც არის. ემოციები ასაკი, ხო, აქტიმდინი. ნა საკმაოდ ძიმე წონა, ისედაც ყოველთვის იქნება ვიდრე ვიცი. ერთა მუხლი კლავ. დაყვი მუხლი. იდეი დაყვი. ხო, თუმცა საბა უძლებს ამ დარტყმებს ჯერჯერობით. ო, აკ. აი ვეღარ აგძელებს და რაღაც მოხდა თქოსტები საფას. ხო, აშკარად ძულა შეჩერებული საბა ვერ ახერხებს უბრალოდ გააგძელებას ჯერჯერობით. კი, მოიგო და უთვალა, ნუ არ გააგძელა საბა. აშკარა უპირატესობით გაიმარჯვა გუგა მოსიძემ თავის სადებიუტო ბრძოლაში. აღსანიშნავია პირველივე ჩხუბში მეორე რაუნდში. კორპუსში მოხვდა ძალიან ძიმედ როგორც ჩანს საბას და ამიტომაც ვეღარ შეძლო გაგრძელება. რა ერთი მუხლი იყო ეგ შეიძლება ზუსტი არ იყო და სუფთა, მაგრამ ნუ აი წონის ადამიანი რო ხო, ნუ მასა ხო არის ბოლოს. ბრძოლა დასრულდა მეორე რაუნდში ტექნიკური ნოკაუტით გაიმარჯვა შავი ჯოხით გუგა მოსიძე. კიდევ ახსნახავ სასტიკეს.